Радом надгурдебам тавробис мер шекнул пермебши ბოსტნეული კულტურა გორის რაიონის სოფელ შინდისის მოსახლეობა პრემიერის ბიზნეს ინტერესებზე საუბრობს და ამბობს რომ იჯარით აღებული ტერიტორიების უკან მერაბიშვილი დგას. Იმ ტერიტორიებზე რომლებიც მთავრობამ შეისყიდა პომიდრისა და სიმინდის ნათესები დაზიანებულია. ბოსტნეული კულტურა კილპება. ქართლის საინფორმაციო ცენტრმა ადგილობრივების მიერ მითითებული ტერიტორიები და განადგურებული მოსავალი პირადად დაათვალიერა. Საუბარია ნათესებზე რომლებიც სახელმწიფომ კერძო და იურიდიული პირებისგან იჯარით აიღო და იქ დევნილი ადამიანები დაასაქმა. Казуроли арагва карагва чинуч. Иса помешно дешва. Мера бишвилис исару миитвиса магана. Иджайта иго тварагва чесадзуроби агарагва чинуч. Шиндиса халапе тоне. Рам чинуч. Дизата упро деврилеби иконен. Деврилеби сайдан. Сакаши. Иктен титуна моқавдат да миқавда ахир.